ბაგრატის ტაძარზე სარეაბილიტაციო სამუშაოები კულტურის მინისტრმა დაათვალიერა. ნიკა, რურუასთან ერთად ქუთაისში კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ხელმძღვანელი და რამდენიმე სასულიერო პირი ჩავიდა. ამ დროისთვის აღდგენითი სამუშაოები ტაძრის ყველა მონაკვეთზე მიმდინარეობს. გამონაკლისი მხოლოდ დასავლეთის მკლავია. იქ სარეაბილიტაციო სამუშაოები მას შემდეგ გაგრძელდება, რაც ქუთაისში იტალიელი არქიტექტორი ანდრია ბრუნო ჩავა. პროექტის მიხედვით ტაძრის დასავლეთი მკლავი, იატაკი და გუმბათი ქვით უნდა მოპირკეთდეს. შეგახსენებთ, რომ დასავლეთ კლავზე მიმდინარე სამუშაოები საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქის მოთხოვნით რამდენიმე კვირის წინ შეჩერდა.